გამარჯობა. დღეს მე თქვენ მინდა წარმოგიდგინოთ პრესერის ვარჯიში სახლის პირობებში. პირველი პრესის ვარჯიში ეს არის მოკლე პრესი და სეთან ესე ვთქვათ ამპლიტუდაზე ნახევარზე ცოტა მეტი ამოსვლა და მარჯვენა იდაყვი მიდის მარცხენა მუხთან და პირიქით. ეს კეთება პირველი სეტში. მეორე მოძრაობა მინდა დღეს თქვენ გაჩვენოთ, ეს არის ფეხის აქნევა ქვემოდან ზევით, რა თქმა უნდა მუხლები უნდა გამართოთ სამწუხაროდ. ვერ გავაკეთე, ესე ვთქვათ, მე ხრება ცოტა მუხლე ვინაიდან, ალბათ ძალიან დიდი წონა ვარ ცოტა. ანუ მუხლები ჩვენა გამართოთ და ავწიოთ ფეხის ზევით და ჩამოწოთ ქვევით გუსლი, ისე რომ იატაკს არ შევახოთ. შეგვიძლია გავართულოთ და ეს გავაკეთოთ მაგალითად სეტში, აი როგორც მე თქვენ გაჩვენეთ, ბრუნთან, ფეხების ბრუნთან, ოღონდ ეს რა თქმა უნდა ისე უნდა ვქნათ, რომ მუხლები არ მომხაროთ. მესამე პრესი, აქაც ეს არის პრესი, ეგრეთ წოდებული სკლატკა პრესი და ეს პრესიც რა თქმა უნდა უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ხელები შეხვდნენ ესე ვთქვა ფეხებს და რა შეიძლება სწრაფად დაბრუნდნენ საწყის პოზიციაში. კიდევ მე თქვენ ამ ვიდეოში წარმოვიდგენთ პრესი, ეგრეთ წოდებული რუსულად ვიტყვი სპრინტერსკი სკრუჩვანია. ეს პრესი კეთება ჩვენ ხელის გულები უნდა დავადოთ იატაკს და მარცხენა მუხლი ეჯახება ესე ვთქვა მარჯვენა იდაკს და პირიქით, და ამასობაში რა თქმა უნდა ისე უნდა ვქნათ, რომ თეძოებმა ესე ვთქვა იმუშაოს და საჯდომა კარგი ამპლიტუდა შემოხაზოს, რათა იმუშაოს ესე ვთქვა გვერდითა პრესები. რა თქმა უნდა კიდევ ძალიან ბევრი პრესი შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ სახლის პირობებში და ხვალ მე თქვენ მინდა გაჩვენოთ, აი თუ როგორ შეიძლება ჩვენ ეს მედიცინბოლის გამოყენებით გავაკეთოთ პრესები. თქვენ შეგიძლიათ სახლის პირობებში აიყიდოთ ესეთი ბურთი, აღვის ეს ზანძური 5 ლარების და შიგნით ჩაყაროთ სილა და შემდეგ ეს ზემოდან ესე ვთქვა ბურთის კამერათი დასკოჩოთ, ისე რომ დააწყოთ ბურთის კამერა, ისე რომ სილა არ გამოიყაროს. ჩემ ფიტნეს კლუბში, სადაც მე ცნობად მუშაობ, აქვს ესეთი მედიცინბოლი გაკეთებული გოგონებისთვის და საკმაოდ ეფექტური ის ესე ვთქვა პრესისთვის. ხვალ კი მე თქვენ გაჩვენებ თუ როგორ შეიძლება ესე ვთქვათ სახლის პირობებში პრესი გავაკეთოთ მედიცინბოლის გამოყენებით. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ როდესაც ასე ვთქვათ ვაკეთებ სკლატკას და ფეხის აქნევას, მუხლი უნდა იყოს გამართული სამწუხაროდ. მე იმხელა წონა ვარო, ესე ვთქვათ ცოტა პრესის კეთების დროს ტექნიკას ვაფუჭებ, ცოტა მძიმე წონა ვარ და არა მხოლოდ მე, ვუყურებ მე ასე ვთქვათ ფიტნეს ინსტრუქტორები, ვინც არიან ცოტა მძიმე წონოსნები, ყველა ჩვენ გვიჭირს აი ეს ესე ვთქვათ პრესი. ერთადერთი ეს არის ნიუანსი, აი დღეს რაც გაჩვენეთ, რომ როდესაც თქვენ ესე ვთქვათ ფეხის აქნევას აკეთებთ, მუხლი უნდა იყოს გამართული. წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო. მე იმედს ვიტოვებ, რომ ყველაფერი საბედნიერო დამთავრდება და ჩვენ დავბრუნდები ჩვენ საყვარელ დარბაზებში და ხვალ მე თქვენ შემოგთავაზებთ ვარჯიშს მედიცინბოლის გამოყენებით და ისფერო სიტყვაზე, სადაც მე ვარ სოფლიო ჩემპიონი იფსუს ვერსი ბიცეპსი, ეს შემოვიტოვე ესე ვთქვათ ბოლოზე და ზეგ მინდა რომ ესე იგი ვისაუბრო ბიცეპსის შესახებ, თუ როგორ შეიძლება რომ ჩვენ სახლის პირობებში გავაკეთოთ ბიცეპსი, როდესაც ჩვენ არა უგაკ შესაბამისი აღჭურულობა, არა გვაქ ჩვენ შტანგა, როგორ შეიძლება რომ ბიცეპსი გავაკეთოთ. მე ეს ვიცი და ზეგ მე თქვენ შემოგთავაზებ, თუ როგორ შეიძლება სახლის პირობებში რომ ჩვენ ბიცეპსი გავაკეთოთ.